31 მარტი 2011 წელს გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ეგიდით დაუნის სინდრომის საერთაშორისო დღედ გამოცხადდა. Ამ დღეს დაუნის სინდრომის შესახებ ცნობადობის ამაღლების მიზნით სხვადასხვა ღონისძიება იმართება მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში და მათ შორის საქართველოში. Ამ დღის აღსანიშნად ფოთის ფოლკლორის ცენტრში ღონისძიება გაიმართა, მოეწყო თოჯინური სპექტაკლის ჩვენება. Ასევე ანიმატორებმა ბავშვებთან ერთად სხვადასხვა მუსიკალური ნომრები შეასრულეს. İnkluzyuri განათლების ხელშეწყობა ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. Ჩვენი მიზანია ხელი შევუწყოთ ფოთელების თანასწორუფლებიან, თავისუფალ, მშვიდობიან გარემოში ცხოვრებას. Მოგეხსენებათ, რომ დღეს არის დაუნის სინდრომის საერთაშორისო დღე. ისთან დაკავშირებით ფოთის თვითმმართველობამ მოგვიწვია დაუნის სინდრომის მქონე ბავშვები თავიანთ მშობლებთან ერთად. Რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას მოვახსენებ ბატონ მერს და მის გუნდს, რომელმაც გააკეთა ამ ღონისძიების ორგანიზება. Ჩემი ბავშვი არის 4 წლის. Ანუ ესეთი შეკრება, ესეთი ღონისძიება პირველად ხდება, სადაც მოწვეული ვართ მშობლები, რისთვისაც დიდ პატივისცემას გამოხატავ ქალაქის მერის მიმართ და მისი გუნდის მიმართ. Უმეტესი მადლობა. ორგანიზატორთა განცხადებით, აღნიშნული ღონისძიების მიზანია დაუნის სინდრომით დაავადებულმა ბავშვებმა თავის საზოგადოებაში დაიმკვიდრონ და სრულუფლებიან წევრად იქცნონ და მოხდეს მათი გარემოსთან ადაპტაციის ხელშეწყობა.